კაცი გერმანიას პოლიტიკურ თავშესაფარს ხოვს, ამბობს რომ საქართველოში ის იდევნება. მიზეზი 2004 წელს დატრიალებული მოვლენებია, როდესაც ცენტრალურ და აჭარის ხელისუფლებას შორის დაპირისპირების დროს მაშინ ასლან აბაშიძის მხარდამჭერები თბილისში დააკავეს. მაშინ მედიაში ამ ამბავს დიდი ვნებათა ღელვა მოყვა და დადასტურებულად ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ჩნდებოდა გონივრული ეჭვი, რომ სამართალდამცველებმა თბილისში ბათუმის სტუდენტებს იარაღი ჩაუდეს. ჩვენი რესპონდენტი ამტკიცებს, რომ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ მან სამართლიანობის აღდგენა მოითხოვა, რადგან 19 წლის ახალგაზრდას მაშინ წლების წინ აღმართმოსულმა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებამ ცხოვრება დაუნგრია და ციხეში უმიზეზოდ გაუშვა. მაშინ ამ საქმეს მამუკა მდინარაძე, ქართული ოცნების მოქმედი ლიდერი იძიებდა. ის 2001-2004 წლებში შინაგან საქმეთა სამინისტროს ვაკე საბურთალოს განყოფილების გამგზებელი იყო. ახლა გერმანია სწორედ პოლიტიკურ თავშესაფარს ლაშა ჩახვაძე მამუკა მდინარაძის ფაქტორის გამო სთხოვს. ამბობს, რომ როდესაც ამ საქმის გამოძიება მოითხოვა, უთხრეს, რომ უნდა გაჩერებულიყო და მისი ტერორი და შანტაჟი დაიწყო, რადგანაც ყოფილი გამგზებლის და მოქმედი დეპუტატის ინტერესში არ შედიოდა, რომ დადასტურებულიყო ფაქტი, როგორ იყო ის თანამონაწილე იარაღის ჩადების. ამ თემაზე ნატა ქაჯაიამი მუშავა, ახლა ის შემოგვერთდება სტუდიაში. ნატა, საღამო მშვიდობის. ეს იყო ალბათ ერთ-ერთი ყველაზე პირველი რეზონანსული საქმე ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ და ყველა ახალი ამბების გამოშვება წლების წინ მაშინ ამ ამბით იწყებოდა. რა დავიწყოთ ქრონოლოგიურად, რას ამბობს ჩახვაძე, რატომ დატოვა ქვეყანა, მათ შორის საკმაოდ რთულ ვითარებაში ის პანდემიის დროს გაიქცა საქართველოდან? რამდენიმე კვირის წინ დატოვა ლაშა იუეზუად ჩახვაძემ საქართველო, დატოვა ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ მას უშიშროების წარმომადგენლები, სუსის წარმომადგენლები უთვალთვალებდნენ ბათუმში. პერიოდულად მასთან მიდიოდნენ პოლიტიკური ფიგურები, საუბარი მაქვს აჭარის ადგილობრივ პოლიტიკოსებზე, რომლებიც პირდაპირ ეუბნებოდნენ ჩახვაძეს, რომ დრო იყო შეეწყვიტა ამ საქმეზე მოკვლევა, შეეწყვიტა აღარ მოეთხოვა გამოძიება და ის ამით თავსაც გადაირჩა და ნაკლებ პრობლემა შექმნა. თუმცა ჩახვაძე ამ გადაწყვეტილებას მოკეთ არ დაემორჩილა, დაიწყო ისევ ბრძოლა, თუმცა საბოლოოდ ჩვენი რესპონდენტი ცოტა არ იყო შეშინდანო და იმიტომ რომ მის ქუჩაზე მოხსნეს ყველა სათვალთვალო კამერა, საუბარი მაქვს პოლიციის დამონტაჟებულ სათვალთვალო კამერებზე, რამაც ჩვენს რესპონდენტს გაუჩინა ეჭვი, რომ ის არ იყო უსაფრთხოდ. და აქ თავარი ამბავი გაჩნდა მას შემდეგ, რაც ჩახვაძის სკანდალური ინტერვიუს შემდეგ ჩვენ მივედით კომენტარის ჩასეწერად მამუკა მდინარაძესთან და პირველად მამუკა მდინარაძე მრცლად ილაპარაკა ამ საქმესთან დაკავშირებით, რადგანაც ის თავის დროზე ამ ამბავს შეეწირა. მდინარაძე ჩასვეს ციხეში და მან დაასახელა მისი პატიმრობის დამკვეთი. ის ამბობს, რომ პოლიტიკური პატიმრობა იყო და ის იყო საქართველოს პირველი პოლიტპატიმარი, უბრალოდ ნაციონალური მოძრაობის პირველი პოლიტპატიმარი, მაგრამ მაყურებლისთვის მარტივად გასაგები რომ იყოს თუ რა მოვლენებზე საუბრობთ, შევახსენოთ, რომ ეს არის 2004 წელი, როდესაც აჭარა არის პრაქტიკულად იზოლირებული რეგიონი, როდესაც მართავს ასლან აბაშიძე, რომელსაც რეალურად დანერჩა საქართველოსთან აჭარაში მცხოვრება ადამიანებს. დანერჩა საქართველოს მოწყვიტოს აჭარა. მაგრამ ამ პერიოდში აჭარაში არიან ახალგაზრდების ჯგუფი, რომლებსაც მოსწონთ ასლან აბაშიძე, უნდათ რომ ის ისევ დარჩეს ხელისუფლებაში და ამის გამო ეს ადამიანები პერიოდულად ასლან აბაშიძის ნებართვით, რა თქმა უნდა, ჩამოდიან თბილისში, თორემ ჩვენმა მაყურებელმა ძალიან კარგად იცის, რომ ესე მარტივად აჭარიდან თბილისში ჩამოსვლა არ იყო მარტივი. ჩვენ მოვიძიეთ ფაქტები, სხვათაშორის მაშინ იყო სამოქალაქო მოძრაობა კმარა, რომელიც ასლან აბაშიძის წინააღმდე გაწყობდა ძალიან ბევრ აქციას და კმარელები ამბობენ, რომ რეპრესიების მსხვერპლი იყვნენ სწორედ ამ სტუდენტებისგან და მათ შორის მიდიოდა დარბევაში ადანაშაულებდნენ. კი, დარბევად იყო და მათ შორის იარაღის გამოყენებაც ამბობენ. მოკლედ, ნატა ქაჯაიამი ბევრი იმუშავა ამ რეპორტაჟზე, ჩაწერა ჩახვაძე გერმანიაში, შემდეგ მამუკა მდინარაძე, გიგა ბუკერია, რომელსაც პირდაპირ ადებს მდინარაძე ხელს, რომ მისი დაპატიმრების ბრძანება გასცა გიგა ბუკერიამ და ამ ამბის გამო გიგა ბუკერიამ კიდე უფრო სკანდალური განცხადება გააკეთა. გიგა ბუკერიას სკანდალური განცხადება, რომელიც გავიდა ჩვენი გადაცემის ანონსში, გახდა იმის საფუძველი, რომ მამუკა მდინარაძემ გთხოვა, რომ მასთან ჩაგვეწერა მეორედ ინტერვიუ, რომ მას უნდა დაზუსტებები გაეკეთებინა, თუ პირველ შემთხვევაში ის დეტალურად ყვება, რა აკავშირებდა ჩახვაძესთან და დაკავებულ სტუდენტებთან. მეორე შემთხვევაში, ანუ მეორე ინტერვიუში, რომელიც შედგა დღეს, ქართული ოცნების ლიდერი ამბობს, რომ ჩახვაძის გამომძიებელი არ ყოფილა. მაგრამ აქ ნახე რა არის, ამბავი არის ასე, დააკავეს ორი სტუდენტი,
რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ ჩაუდეს იარაღი, ვაკეს საბურთალოს პოლიციის საგამომძიებო ჯგუფი იძიებდა ამას, უბრალოდ ერთ სტუდენტთან დაკავშირებით იყავი გამომძიებელი, მიქელაძესთან მდინარეზე ამობზა, ჩახვაძესთან იყო სხვა, თუმცა ეს იყო, რა თქმა უნდა, ერთი საკითხი. ანუ არაფერი არ იცრება რეალურად, იმიტომ რომ მამუკა მდინარეზე არის ის ადამიანი, ნოდა რომელმაც ერთი ხელმოწერით ამ აჭარელ სტუდენტებს უფლება მისცა, რომ დაეტოვებინათ თბილისი და წასულიყვნენ ბათუმში. მოკლედ, მდინარეზე ამობს, რომ ის დააკავეს ბოკერიას ბრძანებით. ბოკერია ამბობს, რომ მდინარეზე სავარაუდოდ მაშინ გაურიგდა ასლან აბაშიძეს და მის თავდამსხმელთა ჯგუფის წევრებს მისცა უფლება თბილისიდან გასულიყვნენ და აჭარაში აქტივისტების წინააღმდეგ ახალი რეპრესიები განეხორციელებინა და სავარაუდოდ ამაში აიღო ფულიო. მოკლედ, სკანდალური ბრალდებების მთელი კორიანტელი, ყველა მხარე და ყველა პოზიცია ნატაკაჯაიეს რეპორტაჟში. ნეხტის და სტალინის კვეთაში სამი კამერა დიდი მოხსნეს. ტაქსები იდგა იქა, ტაქსებს აყენებდნენ, რომ უშიშროების თანამშრომლები იყო რა. და ორი კამერა კიდო მოხსნეს მაღაზიის წინ და რაღაცას აპირებდნენ, სამიკე რაღაცა უნდა ექნათ. ახლა რას ფიქრობდნენ, არ ვიცი, მითხესო, წადიო ჯობიაო რა მაკიდან. ლაშა იგივე ზვიად ჩახვაძე, საქართველოს უკვე დატოვა. ამ სკანდალურ ინტერვიუს შაბათის ეთერს მიუხენიდან აწევს. საქართველოს მოქალაქე პოლიტიკურ თავშესაფარს ითხოვს. მან ახლა გერმანიის მთავრობას უნდა დაუსაბუთოს, რომ სამშობლოში იდევნება. ჩვენი რესპონდენტი გვიმტკიცებს, რომ ქართული ოცნების გავლენიანი წევრი მამუკა მდინარაძე ემუქრება და ამიტომ მისთვის აკოფნა საშიშია, რადგან ივანიშვილის ხელისუფლების მთელი რესურსი საკუთარი ლიდერის რეპუტაციის გადარჩენას და წარსულის მიჩქმალვას ცდილობს. აგენმა არიფიქრებდნენ, რომ ამ პანდემიის უნდა გაუძლებოდი ხელიდან, გამიგე, თორე უეჭველი რაღაცას აპირებდნენ, გამიგე რა. მითხეს და ინფორმაცია მომატოზე აპტეკი და წამოვედი აქა, გამიგე. ზვიად ჩახვაძე 2004 წელს ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს დააკავეს. მაშინ ბათუმელი სტუდენტი 19 წლის იყო. თბილისში მეგობრებთან ერთად იმყოფებოდა, როცა პოლიციამ პეკინზე სასტუმრო აჭარის მიმდებარე ტერიტორიაზე ასლან აბაშიძის მხარდაჭერის გამო დააკავა. იარაღი ჩაუდო და ციხეში გაუშვა. 3 წელი ბიჭები, ანუ ჩემს იარაღი შემოდიოდნენ, იარაღი აიღე თავზე, აიღე თავზე, დაგიშო, არავინე თავზე და მოვიხადე ჩემი ციხე ასე რომ გამოვედი. მე მინდოდა, ანუ ასე ვთქვათ, ჩემი როტყულა ვიჯექი ჩემი სიმართლეს ახსნა, მაგრამ მოხდა ისე, რომ ყველანაირად ხელი შემიშალე. ციხიდან 2007 წელს გამოვიდა, როცა სასჯელ აღსრულების დაწესებულება დატოვა, კარგად იცოდა, რომ სააკაშვილის ხელისუფლებას მისივე მართლობის დროს ჩადენილი დანაშაულისთვის ვერ უჩივლებდა. ამიტომ ბრძოლა 2012 წლის შემდეგ დაიწყო. მიზანი იმ გამომძიებლების დასჯა იყო, ვინც იარაღი ჩაუდო, ვინც განყოფილებაში სცემდა და სრულჩვენების მიცემას აიძულებდა. მაგრამ სიმართლის მაძიებლის წინააღმდეგ ახალი რეპრესიები ქართულმა ოცნებამ დაიწყო. უთხრეს, რომ სამუდამოდ დაევიწყებინა ის, რაც 17 წლის წინ მოხდა. არ უნდა დაგეწყო ეს ამბავი, არ უნდა დაგეწყო და ახლაო აგენის დაჩერება ცოტა რთულიაო, გამიგე? იყო ესეთი რაღაც. გერმი დამისახელებ ამ ადამიანის ახლდა გვარს. არა, ის ვერ თანამშრომელი არა, თხოვა რო არ და არ მასნაო და გეხვეწები. ერთი არის პოლიტიკი. ერთი კი არის თანამშრომელი, უშიშროებაში მუშაობს. პოლიციისა უშიშროებაში ერთი ადამიანი და მეორე არის ახალგაზრდა პოლიტიკოსი. ჩახვაძე ასლან აბაშიძის მხარდამჭერი იყო. როგორც მაშინ ამბობდნენ, ადგილობრივი ფეოდალი მას განსაკუთრებით ენდობოდა. სწორედ ამიტომ უფლება მისცა ჩაკეტილი და საზღვრებ გამაგრებული, პრაქტიკულად იზოლირებული რეგიონი დაეტოვებინა და თბილისში წასულიყო. დღეს ჩახვაძე ამბობს, რომ ბათუმიდან დედაქალაქში 2004 წელს მხოლოდ სტუდენტებთან შესახვედრად ჩამოვიდა. იმის სათქმელად, თუ რატომ უნდა დარჩენილიყო თანამდებობაზე ასლან აბაშიძე. მაგრამ პროცესები მისთვის მოულოდნელად განვითარდა. მოხდა გაჩერება, ჩვენი გადმოყრა, ესე რასაც ქვია, ძილში დაყრა.
აბაშიძის მომხრე სტუდენტები პოლიციამ უმძიმესი ბრალდებით დააკავა. სამართალ დამცველებს აქვთ ეჭვი, რომ ახალგაზრდები თბილისში აბაშიძის დავალებით ტერორისტული აქტის მოწყობას გეგმავენ. მანქანაში იპოვეს იარაღიც. ჩახვაძე მაშინაც და ახლაც ამტკიცებს, რომ იარაღი ჩაუდეს. განყოფილებაში გადაყვანილ სტუდენტებს კი სამი გამომძიებელი შეხვდა. აქედან ერთ-ერთი ძალოვან სისტემაში ახლა დასაქმებული ქართული ოცნების მოქმედი ლიდერი მამუკა დინარაძე იყო. შემოვიდა მამუკა დინარაძე როგორც გამომძიებელი. ოდა ჩვენ გვეუბნება იქ რომ ისაუ რა ქვია იმასო რო იწოდეთო რა მეურიო არ დაწელოთო ლაპარაკიო რასაც ესენი გეტყვან ისე უნდა გაკეთდეს ყველაფერიო და ჩვენ უხსნიდით რომ ჩვენ არ გქონდა იარაღი არ ფინანსია თვალად და ეს მამუკაც მეუბნება რომ შენ ხო გითხარითო რომ გაგავთხილეთო რომ ზედმეტი ლაპარაკის გარაშე ისე უნდა გაკეთდეს აფეთს არისო ლაშა იგივე ზვია ჩახვაძე ამტკიცებს, რომ ვაკესაბურთალოს პოლიციის გამომძიებელი მამუკა დინარაძე დავალებებს ტელეფონით იღებდა და მაშინვე განკარგულებებს უპირობოდ ასრულებდა. გვეუბნება მამუკა დინარაძე იმ ორ ადამიანთან ერთად, რომ მეო რასაცო მეუბნებიანო იმას ვაკეთებო რა და ხო კონდაო იარაღი და ასლამა ხო გამოგიშვაო და ადექიო და ახლა მოაწერეო ამაზე ხელიო რა რაც გითხენო გაკუთვნებაშიო და მე ვთხარი რაზე მაწერიე ჩემო ძმაო ხელს მეტი მე ვთხარი ესეთი რაღაცა არ ქონია მეთქი და რო გეუნებიო მოაწერეო ხელიო და იქ ეს ორი თითქოს აი როგორ რაღაცა იცი ანუ ფსიქოლოგიური აქი და ვერ გახვალ ფინისისგან ვერ გააღწევ და ესეთი საუბარია რა ვაკესაბურთალოს რაიონის გამომძიებელი მდინარაძე 2001-2004 წლებში იყო. ჩემი სიმართლე რატომ უნდა დაიკარგოს? მე ხო ვაფშე არაფრიდან ვიჯექით ციხეში და არც შემომითვალე ამთავრობამ რომ პოლიტიკური პატიმარი ხარ. აი რა მოხდა, რა იყო მოგვიყელი როგორ არის? თუ არაც მაგათ დაიკე დევანდელი სისტემაში არიან, დევანდელ სისტემაში არიან ის ხალხი ვინც იქანე უშუალოდ მონაწილეობდა ოპერაციებში რა. იმის გამო რომ საქმის ერთ-ერთი გამომძიებელი მამუკა დინარაძე იყო, ახლა ივანიშვილის გამოძიება საქმეს ხელს არკიდებს, რის გამოც ჩახვაძე იძულებული გახდა ქვეყნიდან წასულიყო. შეიძლება თქვა, რომ არ ყოფილა გამომშვიდად რომ ძინებოდეს. პირდაპირ გეუბნებით. დინარაძე ამბობს, რომ მძიმე ბრალდებებით გაოგნებულია, რადგან ეს იყო საქმე, რომელსაც მისი კარიერა შეეწირა. ჩახვაძის საქმე არ დამავიწყდება ცხოვრებაში, იმიტომ რომ ეს ჩახვაძის საქმეს ერთად იყო ჩემი პოლიტპატიმრობის საქმე. ნახეთ თუ ვინმე ამბობს, რომ ამ საქმეში მე ზეწოლას ვახდები, მე მის მხარეს ვიყავი ფაქტიურად. ქართული ოცნების ლიდერი შაბათის ეთერს უდასტურებს, რომ ამ საქმეს ნამდვილად იძიებდა და ყველა დეტალიც ახსოვს, რადგან სწორედ აჭარელი სტუდენტების გამო დაუპირისპირდა პირველად ხელისუფლებაში ვარდების რევოლუციით მოსულძალას. ახალგაზრდების უდანაშაულობაში კი იმდენად დარწმუნებული იყო, რომ ისინი ხელწერილით გაათავისუფლა. ეს იყო საქმე, სადაც გადავდგით გმირული ნაბიჯი, პირდაპირ გეუბნები. და იმის და მიუხედავად რომ ყველა ხვდებოდა რომ განწყობა იყო ამ ბიჭების საწინააღმდეგო ხოლმე, იმიტომ რომ იქ აჭარაში ვიღაცას უჭერდნენ ხარს, ამის და მიუხედავად მართლა გმირული ნაბიჯი გადავდგით და ამ განწყობის საწინააღმდეგოდ რომ ნაცებს რაღაცა უნდოდათ, რომ ესენი რაღაცნაირად თქვა თბილისში დაეტოვებინათ და რაღაცა იზოლაცია შეყოლოდა და ვიღაცა 25 წლის ბიჭმა გაბედა და არავის არ კითხა, მართლა არავის არ მეკითხავს. კითხე მხოლოდ ჩემი საზამოდელოს უფროს, რომელიც მართლა ვაჟკაცურად მოიწა და მანაც არ კითხა არავის. ერთადერთი კაცი იყო საზამოდელოში, ვისაც კითხა, რომ უნდა გაუშვა მეთქი ისინი რამე საწენო და არა და დამეტყა ბეჭედი, ხელი მომოვაწერე, ბეჭედი დამეტყა და ეს ბიჭები გაუშვით თავის სახლში, გაუსრულებს ხელწერილი ქონდათ, ნებართვა უნდა და გაუშვით. დინარაძის ხელმოწერილი ფურცელი მისთვის საბედისწერო აღმოჩნდა. ისიც და კიდევ ორი საქმეში ჩართული გამომძიებელი ნაციონალური ხელისუფლების დავალებით დააკავეს. ეს იყო ერთი დიდი პოლიტიკური საქმე, სადაც გამომძიებელი მამუკა დინარაძე, როგორც თქვენ ამბობთ, დასაჯეს იმის გამო, რომ მან თავის უფლებამოსილება შეასრულა. რეპრესიული პირველი ასე ვთქვათ, აი ძალიან კაცრი ხელი მე ვიგრძენი საკუთარ თავზე. გერმანიაში პოლიტიკური თავშესაფრის მაძიებელი საქართველოს მოქალაქის სკანდალურმა ინტერვიუმ 17 წლის წინანდელი და დღემდე უთქმელი პოლიტიკური დაპირისპირების ამბავი საჯარო პირველად გახადა. ეს სამარცხინო კაცი ამას იხსენებს როგორც ოქროს
ფულცელს თავის კარიერაში. ძალიან მნიშვნელოვანია, დიახ. დინარის ნაირმა სამარცხნო ხალხმა უნდა იამაყონ იმით, რომ ესეთ საფუძვლიანი ეჭობია იმაზე, რომ ასლანბაშის რეჟიმის წარმომადგენლებთან ან კორუფციულ გარიგებაში იყვნენ, ან არ ვიცი ნებისმიერ სხვაში, და ის ხალხი, ვინც ბრალდებული იყო ძალადობაში, ესეთი მეთოდით გააპარეს ბათუმში. წარმოიდგინეთ, რაზე იყო მამუკამდინარის დაჭირება, რადგან ესე მეკითხებით, აი სახელი, ჩემი სახელი და გვარის გამეორების იმას რადგან მაიწურებს. ნახეთ, ნებართვა გადაადგილების შესახებ, რომ ბრალდებულს, რომელსაც დაუსრულებელ სპეციალისტს ჭირდება გამომძიების თანხმობა, გამომძიებელი აძლევს ნებართვას, რომ გადაადგილდეს ერთი მისამართთან მეორე მისამართზე. ამაზე იყო დაჭერილი ის გამომძიებელი, რომელიც აგერ თქვენ წინ ზის მაშინდელი გამომძიებელი. ეს არის ისტორია, რომელიც თბილისში იქნა დაკავებული ვარდების რევოლუციის შემდეგ. ჯგუფი იმ ხალხის ასლანაბაშის გარემოც უდა, ვინც ხილებული და ბრალდებული იყო ფიზიკურ ძალადობაში და დარბევებში აჭარაში ასლანის ოპონენტები ახალგაზრდების. და ინტერესი მაშინ ნაცმოძრაობის იყო, რომ ეს ადამიანები აჭარაში არ მოხვედრილიყვნენ და პრობლემა ნაცმოძრაობას და პოლიტიკურ ლიდერებს მაშინ შეუქმნა ჩემ და გიგა ძიძიგურის ერთმა წერილმა, რომ ჩვენ ნებართვა მივეცით, გადაადგილებულიყვნენ თავის საცხოვრებელ სახლში ბათუმში ჩასულიყვნენ. ისინი წავიდნენ ბათუმში და რამდენ ხანი შეეძლოთ მიემალნენ კიდევაც მართლმსაჯულებას, ხო? და რაც თავარია, მათ ხო რისკი იყო, რომ ეს ის პერიოდი, როცა ასლანაბაში რეპრესიები, ძალადობი, ცდილობს ძალაუფლების შენარჩუნებას. და ეს ხალხი მონაწილეები იყო, ამიტომ რისკი ისინი, რომ ხელახლა იქნებოდნენ ინსტრუმენტი ზეწოლის და ძალადობის ოპონენტებზე ასლანაბაშის რეჟიმის იქ ადგილზე იყო ძალიან მაღალი. დინარაძეს დაკავების შესახებ აქამდე არ უსაუბრია. დღეს ის პირველად ხელს გიგა ბოკერიას და გივი თარგამაძეს ადებს და ამბობს, რომ 25 წლის გამომძიებელი ციხეში მხოლოდ იმიტომ ჩასვეს, რომ მათი პოლიტიკური დაკვეთა არ შეასრულა. მე მახსოვს გიგა ბოკერიას, გივი თარგამაძეს სატელევიზიო ინტერვიუები, სადაც ისინი ამბობდნენ და მიხეილ სააკაშვილის სატელევიზიო ინტერვიუ, ამაზი თვალების გულისთვის კი არ გაუშვიათ. ანუ ეჩმიც კი გააჩინა ისეთი კადრა. მისი არსებობის შესახებ არ ვიცით საერთოდ, ძალიან მრავალი წლის მერე გავიგე მისი გვარი საერთოდ. გიგა ბოკერია გივი თარგამაძე, რომელიც გამოვიდნენ და პირდაპირ შეკვეთა მისი ჩემი დაჭერის შესახებ სამართლის ორგანოებში. ეს რა უტიფარი წარმონაქმნები ყავს პოლიტიკურად შემოკრებილი ივანიშვილის გარშემო, რომ იმავე უმოსაც უნდა მალავდეს, იმიტომ რომ საფუძვლიანი ეჭვი ჩდება, რომ გასხურილი იყო ამ საქმეში ასლანბაშის რეჟიმის წარმომადგენელთან. რაღაც თავის საამაყო ეპიზოდი წარმოაჩენს, თან იტყუება უტიფრად, რომ რამე შეხება ქონდა ჩემთან პირადად. ბოკერიამ გაუგნება ვერ დამალა, როცა გაიგო, რომ დინარაძემ მას ხელი დაადო და ციხეში გაშვების დამკვეთად დაასახელა. დღემდე ფიქრობდა, რომ ოცნების ლიდერი წარსულის ცოდვებს ასლანაბაშიძესთან არაფორმალური გარიგებების გამო მალავდა. არ უნდოდა გამჟღავნებულიყო ამბავი, რომ აჭარელი ფეოდალისგან ფული აიღო. კომიკურად სამარცხვინო ამბიდან გაუჩნდა ყველას ეჭვები, რომ ვიღაცამ ფული აიღო ან ჩააწყვეს საქმე. ნათელია, რომ ეჭვი იყო და გაჩარხეს საქმე, მაგრამ რატო შეიძლება ეგეთი მოიფიქრო ეს სქემა ბათუმიდან გაუსრულობა, როცა ბათუმში გაღწევა იყო საფრთხე, რომ მართლმსაჯულებას მიემალებოდნენ და ახალ დანაშაულს ჩაიდენდნენ, იმიტომ რომ ამ დროს იქ არის წინასარევოლუციო ვითარება აჭარაში. რომელ დარიგებაზია ლაპარაკი, რომელ ისტორიის გადაწერაზია ლაპარაკი, ამ საქმეს არასდროს არ გავეშვები, თუ კი ვინმე გაბედავს და უკუღმა დაატრიალება შეეძლება. ცენტრალური ხელისუფლება ამტკიცებდა, რომ ახალგაზრდების ამ ჯგუფს აჭარაში ასლანაბაშიძე მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ იყენებდა და არბევდა. ამიტომ ვარდების რევოლუციის შედეგად ხელისუფლებაში მოსული გუნდის მიზანი იყო მათი თბილისიდან გაუსვლელობა. პიროვნებები, რომლებიც სასტიკად არბევდნენ და სხვა კალიბრის სისასტიკე იყო ეს, როცა სასტიკად არბევდნენ, იმიტომ ეს სხვა ლიგა იყო სისასტიკის, ასე რომ ვთქვათ, აქტივისტებს, რომლებიც გამოდიოდნენ აჭარის საქართველოსთვის დაბრუნების მოთხოვნით, ცესასრული იარაღის გამოყენება ხდებოდა და ძალიან სერიოზული სისასტიკეს ჰქონდა ადგილი იმ ხალხის ძინავდა, ვინც გამოდიოდა მარტივი მოთხოვნით, რომ აჭარა უნდა ყოფილიყო საქართველოს სრულფასოვანი ნაწილი. მამუკამ დინარაძემ მაშინ პატიმრობაში რამდენიმე დღე გაატარა. 2004 წლის მარტში ის და კიდევ ორი გამომძიებელი თავდებით გაათავისუფლეს. 2012 წელს ხელისუფლების შეცვლის შემდეგ საქმის გამოძიება მხოლოდ ბათუმელმა სტუდენტმა ლაშა ჩახვაძემ მოითხოვა. თუმცა როგორც თავად ამბობს, უთხრეს, რომ ამ თემაზე აღარ ელაპარაკა და დინარაძის მუქარის გამო იძულებული გახდა საქართველო დაეტოვებინა. ამას მა დაიწყენ ჩვენს და ფიზიკური ზეწოლა, ასე ვთქვა, დუბინგებით მოხდა ჩვენი ცოტა კალახვა
როცა ამ ინტერვიუს ანონსი ეთერში გავიდა, მამუკა მდინარაძე დაგვიკავშირდა და გვითხრა, რომ საქმეზე ახალი დეტალები გაიხსენა. ქართული ოცნების ლიდერი ამტკიცებს, რომ არა ჩახვაძის, არამედ ჩახვაძესთან ერთად დაკავებული მერაბ მიქელაძის გამომძიებელი იყო. მე როდესაც თქვენი ანონსი ვნახე, იქ ვნახე, რომ ეს ადამიანის ფატაშორის შეცვლი, რა თქმა უნდა, 17 წელია გასული, მაგრამ ეს ადამიანი ნახე, რომ არ არის ის ვისი საქმეც მე მეწერა. აგერ მაქვს განაჩენი, ერთი, მეორე და დადგენილება. მე ფაქტი ეს არის. ფაქტი ეს არის. მე მისი საქმე წარმოებაში არ მქონია. მამუკა მდინარაძის მეორე და განმარტებითი ინტერვიუ საქმეში არაფერს ცვლის, რადგან ფაქტი ერთია. 17 წლის წინ ორივე სტუდენტი სწორედ გამომძიებელ მდინარაძის ხელმოწერის საფუძველზე გაუშვეს თბილისიდან ბათუმში. ასე იყო დღევანდელი დღე და მთავარი თემები და მოვლენები, რომელიც თქვენთვის